ჩვენ ვაფრთხილებდით პრაიდის ორგანიზატორებს, რომ მათ მიერ დაგეგმილ აქციას შეიძლება და გამოეწვია მოწინააღმდეგეთა აგრესია და ვითარების ესკალაცია. მის შესახებ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ირაკლი კობახიძემ განაცხადა. Როგორც კობახიძემ აღნიშნა, ძალადობას განსაკუთრებით ჟურნალისტების წინააღმდეგ არ აქვს არავითარი გამართლება და თითოეული ასეთი ფაქტს მკაცრი სამართლებრივი რეაგირება სჭირდება. სახალხო დამცველის ნინო ლომჯარიას შეფასებით, ამ დრომდე თბილისი პრაიდის კვირეულთან დაკავშირებით სიტუაცია უკონტროლოა და მოქალაქების სიცოცხლის ჯანმრთელობას რეალური საფრთხე ექმნებათ. ომბუდსმენი მოუწოდებს საქართველოს პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარესა და ყველა საჯარო პირს სწორი განცხადებები გააკეთონ და ძალადობა არ წაახალისონ. განცხადებას ავრცელებენ საელჩოებიც, სადაც მოუწოდებენ საქართველოს ყველა ლიდერს და სამართალდამცა უწყებებს იმოქმედონ დაუყოვნებლივ. რაღაცა ხე გადამამკვიეს თავზე. დავინახე, როგორ უსწორდებოდნენ ფიზიკურად ჩამოპერატორს, უშუალოდ სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს და ამ დროს როცა გადავწყვიტე, რომ გამეწია დახმარება, მეკითხა რატო გვისწორდებოდნენ ფიზიკურად, მაგ დროს მოგვაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა, ჩაგვარტყეს რაღაც ხელკეტები, ქვები და გაგვისწორდნენ ფიზიკურად, მოგვიწია გამოქცევა. სიცხვილიას ოფისთან ჩამოდიოდით, რა დროსაც ბრბო ამოვიდა კიბეზე, ვასრულებდით ჩვენს მოვალეობას. ვედაჩემი ჟურნალისტი მიერ და ბაღათურია ჯეწვნენ მირანდას თმებს შეიქრიეს და მე გადმოვიდა მთელი აგრესია ჩემზე. არავის არაფერი არ უთქვია რატო, რისთვის, რა ხდებოდა, უბრალოდ გინება წამოვიდა და ეგრევე წამოვიდა და შენ. ერთადერთი მიზანი რაშკა ბეჭდილებაც მე დამრჩა, მათ ქონდათ რომ ჩვენ საქმიანობაში ხელი შეეშალათ, ოღონდეს გაეკეთებინათ ძალადობრივი მეთოდებით, იმიტომ რომ როდესაც პირდაპირ ეთერში ვიყავი, არც კი უკითხავთ რამე, კომუნიკაციაში არც კი შემოსულან, პირდაპირ გადმოვიდნენ ანგარიშის წორებაზე, პირდაპირ ცდილობდნენ რომ ყველა ეცემათ გარშემო, ყველას რაღაც ფიზიკური დაზიანება მიეღო, მათ არაინტერესებდათ არც პოლიცია, არაინტერესებდათ რომ ჩვენ მედიის წარმომადგენლები ვიყავით, უბრალოდ როგორ არაინტერესებდათ, იმიტომ რომ ჟურნალისტები ვიყავით, ამიტომ სურდათ რომ ჩვენ ძალიან რთულად ყოფილიყავით, რომ არაფერი გაშუქებულიყო, რაც აქ ხდებოდა. ძალადობას განსაკუთრებით ჟურნალისტების წინააღმდეგ არ აქვს არავითარი გამართლება და თითოეული ასეთი ფაქტი მკაცრ სამართლებრივ რეაგირებას საჯეროებს. გვესმის, რომ ვითარების მართვა რთულია ობიექტური გარემოებების, მათ შორის აქციის მონაწილეთა რაოდენობის გამო, თუმცა მოუწოდებს სამართალდამცავ ორგანოებს გააკეთონ მაქსიმუმი ძალადობის აღსაკვეთად და ვითარების დეესკალაციისთვის. ჩვენ ვაფრთხილებდით პრაიდის ორგანიზატორებს, რომ მათ მიერ დაგეგმილ აქციას შეიძლება და გამოეწვია მოწინააღმდეგეთა აგრესია და ვითარების ესკალაცია. სწორედ ამ გარემოებების გათვალისწინებით მოუწოდებით მათ თავი შეეკავებინათ აქციის ორგანიზებისგან. ამისკენ მოუწოდა ბრაიდის ორგანიზატორებს დღეს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ხარიბაშვილმა. ფაქტია, რომ ბრაიდის რეალური მიზანი იყო არავინმე უფლებების დაცვა, არამედ მის უკან იდგა სუბიექტური პოლიტიკური ინტერესები. მინდა შევახსენო ყველას, რომ ის, რაც დღეს ხდება თბილისში, არის მხოლოდ და მხოლოდ ბრაიდის უკან მდგომი რადიკალური ოპოზიციის, ნაციონალური მოძრაობისა და მისი პარტნიორი პარტიების ინტერესებში. მინდა ასევე მივმართო შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ დაუყოვნებლივ დღესვე დაიწყონ აღნიშნული, ესე ვთქვათ, გავრცელებული ვიდეომასალის გაშიფრვა და იდენტიფიცირება იმ ადამიანების, ვინც ძალადობდნენ მშვიდობიან მოქალაქეებზე, ვინც ძალადობდნენ ჟურნალისტებზე და უახლოეს
პერიოდში მოგვაწოდონ ინფორმაცია, თუ რა ღონისძიებები გაატარეს ამ ადამიანების იდენტიფიცირებისთვის და სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში მიცემისთვის. ასევე მინდა ვთქვა, რომ არც ერთ წინა წლებში მსგავს ფაქტებთან დაკავშირებით არ მომხდარა სათანადო სამართლებრივი რეაგირება სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან. ყველა შემთხვევაში მსგავსი ძალადობრივი ფაქტები, სიძულვით მოტივირებული და ჩადენილი ძალადობრივი ფაქტები რჩებოდა დაურჯელი და მიმაჩნია, რომ სწორედ აი ამ დამოკიდებულებამ წაახალისა დღესდღევანდელი ქმედებები.